ნახევარქათამა იყო და არა იყო რა ღვთის უკეთესი რა იქნებოდა იყო ერთი ნახევარქათამა არც ქათამი არც წიწილა გაუმაცხარი ვინმე მუცელი უფსკრულივით ღრმა ჰქონდა შიგნით ყველაფერი დაეტეოდა გარედან კი არაფერი ეტყობოდა ერთი ციცქნა ჩიტივით იყო ერთხელ ნახევარქათამა ტყეში სეირნობდა და მელას გადაეყარა. მელია კარგი და მხიარული ვინმე აღმოჩნდა. ნახევარქათამას მოეწონა და დაუმეგობრდა. ბევრი აცინა მელამ ნახევარქათამა. ბევრი საინტერესო ამბავი მოუყვა, მაგრამ ბოლოს ხუმრობა დაცინვაში აერია და გააბრაზა. ახლა გაჩუნდი, თორემ ჩაკლაბავ. გააფრთხილა ნახევარქათამამ. მელიას გაეცინა. ნახევარქათამა ხომ პატარა იყო. ამან რა უნდა მიქნასო იფიქრა და დაცინვით უპასუხა. აბა ჩამყლაპე. დააღო პირი ნახევარქათამამ და გადაყლაპა. დარჩა მარტო. რა ექნა? ისევ ტყეში წავიდა სასეირნოდ. შემოხვდა მგელი. ისიც კარგი ვინმე ჩანდა. სიმღერა იცოდა და თან კარგად ცეკვავდა. ძალიან მოეწონა ნახევარქათამას და დაუმეგობრდა. ბევრი იცეკვეს იმღერეს, იმხიარულეს. მაგრამ არც მგელი აღმოჩნდა კარგი მეგობარი და ნახევარქათამას გალახვა დაუპირა. გელო, თავი დამანებე, თორემ ჩაკლაპავ. უთხრა გულმოსულმა ნახევარქათამამ. ჰა, აბა ჩამკლაპე. ჩაეცინა მგელს, რომელმაც იფიქრა, ეს პატარა ჩიტუნია ტყუილად მემუქრებაო. მაგრამ ნახევარქათამამ გააღო პირი და ჩაკლაპა. წავალ. კიდევ გავისეირნებ. იქნებ უკეთესი მეგობარი მოუძებნო. გაიფიქრა მან და გზა განაგრძო. იარა, იარა და მალე დათვი დაინახა. არ მოეწონა. დიდი ზორბა გაბურძგნული დათვი კაკლის ხის ქვეშ იჯდა. კაკლებს მზესუმზირასავით აკნატუნებდა. ნაჭუჭებს კი გარშემო აქეთ-იქით ისროდა. ერთი ნაჭუჭი ნახევარქათამასას მოხვდა. დათვო, ჩაკლაბავ. წენით დაუძახა გაბრაზებულმა ნახევარქათამამ. დათმა თავი ასწია, ეს ვინ მიბედავსო და პატარა ციცილაზე ოდნავ დიდი ჩიტი დაინახა. ავშორდი ერთი, შენი თავი არა მაქვს. ჩაიბურტყუნა დათმა და კიდევ ერთი ნაჭუჭი ესროლა. ნახევარქათამა აღარ შეპასუხებია. დააღო პირი და დათვიც მელასა და მგელთან მუცელში მიაბრძანა. აღარ მინდა ეს დღე, არ მომწონს. გაიფიქრა მან. სადმე შორს უნდა წავიდე, სხვა ქვეყანაში. თქვა და წავიდა. ბევრი იარა თუ ცოტა, მიადგა ზღვას. აი ამ ზღვას რომ გადავალ, იქ უკვე სხვა ქვეყანა დამხვდება. გაიფიქრა გახარებულმა. მაგრამ ზღვა როგორ გადაეცურა, არ იცოდა. ჩამოჯდა, დაფიქრდა. ბოლოს ადგა და ზღვა დალია. ბოლომდე. მთლიანად მუცელში ჩაუშვა და გაღმა მშრალი ზღვის ფსკერით გავიდა. მოხვდა ახალ ქვეყანაში. არც კი იცოდა სად იყო, მაგრამ ახალი ადგილები მოეწონა. ცოტა რომ გაიარა, ნახა ერთი დაღონებული გლეხი. რა მოგაწყინა, კეთილო კაცო? კითხა ნახევარქათამამ. ჩემ ძრო ხაზე ვდარდო. უპასუხა გლეხმა. ჩვენი ავი ხელმწიფე გლეხებს სულ არ გვექცევა. არაფერს გვიტოვებს. ცოლ-შვილის მარჩენალი ერთადერთი ძრო ხამყავდა და ისიც სამართვა. შეეცოდა ნახევარქათამას დაჩაგრული კაცი და უთხრა. მე გიშველი. გული არ გაიტეხო. შენი ძროხა დაგიბრუნდება. გლეხი სახლში წავიდა. ნახევარქათამა კი ხელმწიფის სასახლისკენ გაეშურა. შევიდა ეზოში. ერთი დიდი ქვა იპოვნა, ამოეფარა და დაიძახა. დიდებულო ხელმწიფეო, დიდებულო ხელმწიფეო. ხელმწიფემ აივნიდან გადმოიხედა. ეზო შეათვალიერა, მაგრამ ვერავინ ვერ დაინახა და სასახლეში შებრუნდა. დიდებულო ხელმწიფეო, დიდებულო ხელმწიფეო. ისევ მორთო ყვირილი ნახევარქათამამ. ამჯერად ხელმწიფემ მსახურები გაგზავნა ეზოს დასათვალიერებლად. დაიარეს მთელი ეზო და ქვას ამოფარებული ნახევარქათამა იპოვნეს. სტაცეს ხელი და სასახლეში წაიყვანეს.
ხელმწიფემ ერთი შეხედა და საქართველოში შეაგდეთო ბრძანა. წაიყვანეს კარისკაცებმა და საქართველოში ჩაკეტეს. რომ დაღამდა, ნახევარქათამა მუცლიდან მელა ამოუშვა. მოშიებული მელა დაერია ქათმებს, რამდენიმე შეჭამა. მერე კი კარის ქვეშ მიწა გამოთხარა და გაიპარა. დარჩენილი ქათმებიც იმ გზით გაიქცნენ. მეორე დილას მსახურებმა საქათმის კარი გააღეს, მაგრამ ერთი ქათამიც არ დახვდათ. სამაგიეროდ კუთხეში ბუმბულებში ამოგანგლული ნახევარქათამა იჯდა. სტაცეს ხელი და ახლა ფარეხში მიაბრძანეს ცხრებთან. დაღამდა, ყველამ რომ დაიძინა, ნახევარქათამამ გააღო პირი და მუცლიდან მგელი ამოუშვა. გელიც მშიერი იყო, დაერია ცხრებს, შესანსლა რამდენიმე, მერე კარსეცა, მიაწვა, გააღო და გაიქცა. დარჩენილი ცხრები ნახევარქათამამ ღია კარში გარეკა და გააპარა. დილას მსახურებს ფარეხში თივაზე არხეინა წამოწოლილი ნახევარქათამა დახვდათ. ეს ამბავი ხელმწიფეს აცნობეს. გაუკვირდა მეფეს და ბრძანა: აბა ერთი ბოსელში შეაგდეთ ძროხებთან, ნახოთ იქ რას იზამსო. მართლაც კარისკაცებმა ნახევარქათამა ბოსელში დაამწყდიეს. კარი კი მაგრად ჩაკეტეს. როდესაც დაბნელდა, ნახევარქათამა მუცლიდან მშიერი დათვი ამოაბრძანა. ეცა დათვი ძროხებს, ჭამა და ჭამა რამდენიც უნდოდა. გული რომ იჯერა, ბოსლის კარები გამოამტრია და წავიდა. გადარჩენილმა ძროხებმაც თავს უშველეს და გატეხილ კარში გაცვივდნენ. იმ საწყალი გლეხის ძროხაც ამ ბოსელში ყავდა ხელმწიფეს დამწყდეული. როდესაც ძროხა გარეთ გამოვიდა, თავისი ძველი პატრონის სახლი გაახსენდა და სწორედ იქ დაბრუნდა. დილით მსახურებს დამტრეული ფარეხი და შიგნით მომღიმარი ნახევარქათამა დახვდათ. სტაცეს ხელი წაათრიეს ხელმწიფესთან და ძროხების ამბავიც მოახსენეს. განრისხდა ხელმწიფე, შუბლი შეიკრა, წარბები აათამაშა. დამიკალით და შემიწვით ეს არამზადა, კაცრად უბრძანა მზარეულებს. ახლა კი აღარ მოითმინა ნახევარქათამამ, მსახურებს ხელიდან გაუსხლტა და ხელმწიფეს დაუძახა. აბა, ახლა მორჩეთ მასხრობას. შენი ბოროტი საქმეები მეტი აღარ გაგივა. ახლა ვე დაუბრუნე გლეხებს, რაც წაართვი, თორემ გაგაქსანსლავთ შენ და შენ სასახლეს ამ კარისკაცებიანად. მეფე გაოცდა. ეს ერთი ციცქნა წიწილა რადით გულზეა და რამდენს ბედავსო. დაკალით ახლავე, დაიღრიალა მეფემ და კარისკაცებმაც მაშინვე ხმლები იშიშვლეს. მაგრამ ნახევარქათამა იმის ჩიტი არ იყო ასე ადვილად დანებებოდა. დააღო პირი და მუცლიდან ზღვა ამოუშვა. წალეკა წყალმა ბოროტი ხელმწიფე და მისი მსახურები, სასახლე და კარისკაცები. მას მერე იმ ქვეყანაში მეფე აღარ ყოლიათ. ნახევარქათამა კი ახალი თავგადასავლების საძებრად გაემართა.